Ერთ იქ ბრანჩი მოვაწყო, გომს და უმეგობრდები. Hem ekiple de kaynaşmış oluruz. Ne dersin? სიმართლე გითხრა შესანიშნავი იდეა, მაგრამ ჯერ სერქანს გითხრა, თორემ აგრესიული იქნება. სერქანისთვის ეს ჩვეულებრივი მდგომარეობაა, თუ ჩემთან აქვს ეს დამოკიდებულება. სიმართლე გითხრა, ყველასთან ასეთია. უყვარს, როცა ძალაუფლება მის ხელშია. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ მისი პარტნიორი ხარ, შენში მაინც კონკურენტს ხედავს. Ne güzel. შესანიშნავია. სიმართლე გითხრა, მეც მიყვარს ძალაუფლება. Demek ki ანუ სერქან ბოლათმა სერიოზულად რომ მიმიღოს, მასზე ძლიერი უნდა ვიყო, არა? დიახ, რა თქმა უნდა. შეიძლება დაგვეხმაროს, მაგრამ შეიძლება მეტი მოუნდეს. ანუ მეტად აგრესიული შეუძლია იყოს. Hiç rahat. ეს არც ისე კარგია. Peki sen Ferit? შენ ფერით, როგორია შენთვის სელენთან მუშაობა? ჩემის მხრივ ვამჩნევ, რომ დიდად კომფორტულად მაინც არ ხარ. Pek rahat değilsin. ვერ გეტყვი, რომ კომფორტულად ვარ. რთული იქნება ძველებულად გაგრძელება. Etmesi çok zor. Ferit, bak ფერით, თუ მზად იქნები, რომ შენი წილი მომცე, მე მზად ვარ. demek istersen ben talibim. Peki. კარგი. ახლა ამაზე არ ვამბობდი, მაგრამ მე მაინც მივხვდი. Israr yok გასაგებია, მაგრამ teklif. Aklımda მაინც იფიქრე ამაზე. Hem თანაც მე ყოველთვის მაქვს შენი იმედი. კარგი, შევთანხმდით. Bu arada ადრე რომ ვცოდნოდა სერქანის ხასიათზე, კიდევ ერთხელ დავფიქრდებოდი პარტნიორობაზე. Vallahi kusura მაპატიე რომ ამ საქმეში შეგითრიე. Şaka yapıyorum. ხუმრობ. Sana dediğim როგორც გითხარი, ქაოსი მიყვარს, ენერგიას მომატებს. gibi hale getiriyor. Eğleniyoruz ჩვენ işte. ხომ ვერთობით, შესანიშნავია. Hadi kalkalım. წამოდი წავიდეთ, სამსახურს დავუბრუნდეთ. წავიდეთ. ინანმიორsun. არ გჯერა, რომ ყველაფერს გადალახავენ. იქნებ ყველაფერი დაივიწყონ. ალთაკინ. Oğlum ve ჩემს შვილს და ედას შეუძლიათ ბედნიერები გახდნენ აიდან. ან ორივენი ამ კედლის საძირკველში აღმოჩნდებიან. რამე ხომ არ გინდათ ბატონო ალთეკინ? არა. ბატონი ალთეკინი ძალიან ცუდად არის. თავს გვაჩვენებს, რომ ყველაფერი რიგზეა. მართალი ხარ, არ უნდა ვანერვიულოთ. მისი აზრები ცოტა უნდა გავამხიარულოთ. რატომ უნდა გაამხიარულოთ მისი აზრები? რა დაემართება ისევ? რაღაცას არ მეუბნებით. სეფი მოგიწევს იმ აზრთან შეგუება, რომ ყველაფერი არ გეცოდინება. ძალიან ბევრი ინფორმაცია ვნეებს ადამიანს. ალთეკინზე კონცენტრირდი, ყურადღებით დააკვირდი ექიმის მითითებებს. მართალია. საკმარისია. ენერგიას ნუ დავხარჯავთ. მართალია, ბატონ ალთეკინს სხვა საქმე აღარ აქვს. პენსიაზე გასვლას ვეღარ ეგუება. რა მეტი უნდა დაკავდეს. მართალი ხარ. მიდი ახლავე სია გააკეთე. დღევანდელ დღეს ალთეკინის ბედნიერების დღედ გამოაცხადებთ. კარგი. ის მასწავლებელი არ დაპატიჟე, ვინც თიხაზე მუშაობას ასწავლის. ეგ გვაკლია, მაგრამ მადლობა რომ გამაფრთხილე. Bunda აქ არაფერია. შეგიძლია მეორე დოსიე მომცე. Evet, bunu daha ეს მოგვიანებით ვნახოთ. კარგი. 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 Bu arada bu შესანიშნავია. ყველა შეხვედრა რაც კი ამ კვირაში იქნება დირექტორების შეხვედრის ჩათვლით აქ ჩატარდება. burada olacak. კარგი. ბატონო სერქან, გეფიცებით, როგორც კი მოდიხართ, ერთი შეხებით ყველაფერი წესრიგში მოყავთ. თქვენს გარეშე ეს კომპანია ჩაიძირება. მადლობა ლეილა. მადლობა, რა თქმა უნდა. გეფიცები, ლეილა იმის გამო რომ მე აქ არ ვიყავი. გამიბრაზდით? რატომ უნდა გაბრაზებულიყავი? ამ კომპანიაში პარტნიორები არ ვართ? ბატონო ენგინ, ჭიქა ყავა ხომ არ გნებავთ? კლასიკური. შაქრით, შაქრით. Evet abi. ძმაო, მომიყევი, გისმენ. Seni dinliyorum. Efendim? ვერ გავიგე. Serkan. სერქან, Bak. ძალიან დიდი ხანია შენი მეგობარი ვარ. Senin ნებისმიერი შენი მდგომარეობა კარგად ვიცი. Böyle dalıp dalıp აი ეს ჩაფიქრებული მზეა რა. Derin derin ღრმა ჩასუნთქები. ერთ ადგილას ვერ ჩერდები. რა ხდება ძმაო? მიდი, მომიყევი. Bir şey var. არის რაღაც. და ეს შიგნიდან მჯამს. მაგრამ მოგვიანებით მოგიყვები. Sonra. მოგვიანებით. Bu ses ne? ეს რა ხმა არის? კიდევ ბევრი რამის გაკეთება შეგვიძლია რა? ამის გაკეთება არ შეუძლია ერდემ. ამისი არა, ხო? ასე? დავრჩებოდი, მაგრამ სამუშაო მაქვს. კარგი. რას გააკეთებ თუ ოფისში მუშაობდი დაიღლები, რობო? გაგიჟდა. ო, გაგიჟდა. მიყვარს ეს გოგო. მთელ ოფისს პოზიტივით ავსებს. Evet. ო. Ben de düşünüyorum. მე კი ველოდები, როდის მობეზრდები. რატომ უნდა მობეზრდე? ვერ ხედავ როგორი შეყვარებულია. მეტი არაფერი შემიძლია. მალე მოვალ. Neyse. კარგი. Akşam საღამოს როცა ყველა წევა ვილაპარაკოთ, კარგი? მინდოდა შენთვის მომეყვანა რობო, მაგრამ ვერ დაემშვიდობენ. ძალიან მოეწონათ. Sen de bir yere იქნებ სადმე გავიქცეთ. Hı. Kimsenin სადაც ვერავინ გვიპოვის. მამი და ჩემი და გოგოები გვიპოვიან, სადაც არ უნდა ვიყოთ. ისევ ძალიან ჩაფიქრებული ხარ. Iş. სამსახური. İş. სამსახური. კარგი. მაშინ შენი მუშავე და მე წავალ. Nereye? სად? სად მიდიხარ? რატომ უნდა წახვიდე? სახლში წავალ, სერქან. მამი და გუშინდელი დღიდან არ მინახავს. Tamam. კარგი. Bu akşam მაშინ საღამოს შევხვდებით. შევხვდებით. რა გავაკეთოთ? Sen ne istersen. შენ რა გინდა? იქნებ კინოში წავიდეთ. Sinema. კინო. Yani ანუ კინო. არა, ჩემთვის ara. Çok benlik bir yer. ხომ იცი რომ ბევრ ხალხში ყოფნა არ მიყვარს. Böyle kalabalık ortamlarda olmayı sevmiyorum. Nasıl yani? როგორ? ანუ არასდროს არ გიცინია ან გიტირია სავსე დარბაზში? და დიდი ყუთით ბატიბუტიც არავისთვის გაგინაწილებია? არა. Ya da ან არ გეყურებია ფილმი, როცა შენ შეყვარებულს შენთვის მხარზე ედო თავი. O da mı yok? არ მომხდარა? არა. Hiç mi yok? საერთოდ არა? არა. Ne yapalım? რას ვიზამთ, მაშინ ვისწავლოთ. Ben gidiyorum. წავალ. Tamam. კარგი. Görüşürüz. შეხვედრამდე. სეიფი, ჩვენი სია მზად არის? დავიწყო? ყველა გასართობი საშუალება ამოვიწერე, ექსტრემალური სპორტის სახეობებიც. კაცს გულის შეტევა ჰქონდა. ო, მართალი ხარ. ბატონი ალთექინის ბედნიერი დღე. ბრავო. არ გამოდგება. არც ეს. არც ეს. არც ეს. ამას როგორ იზამს, გული გაუსყდება. ეს შეიძლება საერთოდ სეიფი? გეფიცები. კარგი, აი ეს. აი ეს, ეს. ახლავე დაიწყე მზადება, ყველაზე მშვიდი პუნქტია. კარგი. გაიქეცი, გაიქეცი. რა? არ მithქვენ, რომ ეს ჩემი ფეხსაცმელებია. დედამ მიყიდა. მეზობლის ბავშვს ფეხსაცმელები წავართვი, რომ ჩემები არ დამესვარა. ბავშვი კი უკან მომსდევდა. როცა მამამ გიპოვა, შენ მაღლა იჯექი. მეორე ბავშვი მოგსდევდა. რა თქმა უნდა, იმ სიმაღლეზე ვერ ამოვიდა. შუამდე მივიდა და ვერც ჩამოდიოდა. ისე ძლიერ ტიროდა. ძალიან შემეშინდა, რომ გაბრაზდებოდნენ. რამდენიმე საათი არ ჩამოვდიოდი. მაშინ ძალიან ჯიუტი იყავი, ახლაც ასეთი ხარ. არ მგონია ისე ძალიან ვიყო. არა? 10 მეტრიან ხეზე მაინც აღარ ავდივარ მამიდა. მაგრამ სხვა სისულელეებს აკეთებ. მესმის, სერქანის გამო ნერვიულობ. დიახ, ვნერვიულობ. მეშინია. ყველაფერი თამაშით დაიწყო და არ გეშინია, რომ ყველაფერი თამაშით დამთავრდეს. სულ იმას გეუბნები, შენი მომავალი, შენი ოცნებები. ძალიან მეშინია, რომ სერქანი გულს გატკენს, ძალიან. იქნებ შანსი მოგვცე. იქნებ ცოტა მენდო. სერქანს არა, მე მენდე. მე მჯერა შენი. რაც მოგინდება იმას იზამ, ეს ზუსტად ვიცი. სერქანს უთხარი თვითონ მოვიდეს და ყველაფერი კარგად ამიხსნას. Her detayı o anlatsın ya bana. Tamam mı? Tamam. კარგი, ისე იქნება, როგორც იტყვი. შენი პატარა ფეხი აქ ეტეოდა? როდის მოასწარე გაზრდა? Ay buna ne oluyor? რა მჭირს? Ay yemin ediyorum როგორც ჩანს დავბერდი. yaşlandım ben herhalde ya. Üf. Bakayım. მოდი ვნახო. რა ხდება ძმაო? უკვე ერთი საათია ჩუმად ვზივართ. რა ხდება? მითხარი რომ დამელაპარაკებოდი. Ne oluyor abi? Ben bittim. დაკარგულე ვარ ენგინ. Yıllar დიდი ხნის წინ მამაჩემმა. Babam. გამარჯობა ფერით. შეიძლება შემოვიდე? რა თქმა უნდა. უბრალოდ გამიკვირდა აქ რომ ხარ ასეთ დროს. პირდაპირ გეტყვი ფერით. ძალიან მაწუხებს შენი ოფისში ყოფნა. მესმის. წახვალ? Hayır. არა. სამუშაოზე იფიქრე და აღარ შეგაწუხებს. სერიოზულად? მართლა სამსახურზე ამბობ? ორი დღის წინ დავშორდით. როგორ შეგიძლია ასეთი ცივი იყო? უბრალოდ თავს ისე ვაჩვენებ, როგორც მინდა სილინ. Net. ფერითს რომელსაც ვიცნობ, უგრძნობი არ არის. ჩემზე გაბაროტებული ხარ. ის ადამიანი ვარ, ვისაც გაურკვეველი მდგომარეობები არ უყვარს სილინ. მე სულ ასეთი ვიყავი. მაგალითად ძალიან მიყვარდი აშკარა იყო, მაგრამ შენ ამას როგორც სისუსტეს ისე აღიქვამდი. არა, ცდები. სერქან ბოლათის უცნაური ქცევები უფრო ქარიზმატულად გეჩვენებოდა. ფერით. სილინ მისმინე, მე სიმართლის მოყვარული კაცი ვარ და ჩემი სიყვარული მორჩა. მაშინ აქ რატომ ხარ? მე შემიძლია ვთქვა, რომ კაბინეტიდან არ გამოვდივარ, რომ არ შეგხვდე. სილინ, სერქანს რომ შენ ერჩიე, მაინც აგაღელვებდა ჩემი აქ ყოფნა. თუ კომპანიას ხელჩაკიდებული მართავდით და მე უკან დავდგებოდი, ეს დიდად აგაღელვებდა? Olsaydım yine bu kadar umurunda olacak mıydım acaba? რას ამბობ ძმაო? სერქან ეს მართლა ძალიან რთულია. მაგრამ შენ ხომ დამნაშავე არ ხარ? ენგინ რას ამბობ? O ne demek ya? ასე იფიქრებდი შენ ედა ადგილზე რომ იყო. Yerinde olsam böyle mi düşünürdün? Vallahi არ ვიცი. de. Abi ben ძმაო, ნამდვილად არ მინდა თქვენს ადგილას ვიყო. istemezdim ya. Ya ისევ მამაჩემის იდიოტური შეცდომა. Gerçekten მართლა, geçmişte მთელი ცხოვრება მისი შეცდომების გამო ვიტანჯები. Acısını şu an çekiyorum. ძმაო, აქ ბიძია ალთექინი რა შუაშია? რას ნიშნავს რა შუაშია? ეს სხვა სამშენებლოს ბრალია, მათ უნდა გაეკონტროლებინათ. ძმაო, რატო ვუყურებთ ყველაფერს დეტალურად, როცა შეკვეთას ვიღებთ, აი ამიტომ. Yani bu yüzden. Evet. მართალია, Bakıyoruz. ვუყურებთ. Yani bazen მეორეს მხრივ վფიქრობ, რომ aklımdan მე არაფერ შუაში ვარ. მე და ედა არ ვართ დამნაშავეები. Eda ile beni ilgilendirmemeli. Ama nasıl? მაგრამ როგორ? Yani nasıl როგორ გამოვა? Yani böyle bir ამ საიდუმლოს ვერ შევინახავ. Yani eğer თუ მასთან მომავალს გეგმავ, ასეთ რამეს ვერ დავომალავ. bir şey saklayamam. Ve her ყოველ ჯერზე. her yüzüne ყოველ ჯერზე, როცა მას ვუყურებ. onun მისი სიკეთე მკლავს. Yok ya. არა. Ben onun არ ვიმსახურებ ისეთ ქალს, როგორი ედაა. Hayır kardeşim. არა ძმაო. Olup biteni არც ერთი არ იმსახურებთ ამ განსაცდელს. Ama Serkan, მაგრამ სერქან, yani ერთხელ აუცილებლად მოგიწევს მოყოლა. ეს ხომ შენც იცი. Eda ედა bunu hak ediyor. სიმართლეს იმსახურებს. Evet. ოპ! ოპ! რა იყო? ისევ ფიფიზე ფიქრობ? მივწერე, მაგრამ არ მპასუხობს. იქნებ ისევ სამსახურშია. O mesele. ისევ ეს? Nasıl geçti? როგორ ჩაიარა თქვენმა შეხვედრამ? ვერ მოვიდა. სასწრაფო საქმეები გამოუჩნდა. Çıkmış. O gelmiştir. მოვიდა, Seni görmüş. გნახა და გამობრუნდა. Dönmüştür. Niye öyle bir şey რატომ? yaptın ya? Yani kendi fotoğrafını იქნებ იმიტომ, რომ შენი ფოტო არ დადე. დაუმატე თმები და წვერები, თავი სხვად მოაჩვენე. Mesela. Yok canım. არა, საყვარელო, არა. Yok. İşi var. საქმეები მქონდა. Mesela. მე მაგალითისთვის ვთქვი. Sen yine გჯეროდეს რისი დაჯერებაც გინდა, მაგრამ მეგობარო. Arkadaşım. ძალიან კარგი ადამიანი ხარ. Sen gerçekten çok güzel bir ამიტომ adamsın. ტყუილი არ გჭირდება. Hiç yalan არ söylemene არის gerek საჭირო. yok ki. Çok işi var. ფიფი ძალიან დაკავებულია. Çok işi var. მართალია, ძალიან დაკავებულია. Keşke benim ნეტავ მეც მქონდეს სამსახური. Ben çıkıyorum. მივდივარ. Alo. გისმენ. Eda selam. ედა, გამარჯობა. როგორ ხარ? ეფე ვარ. Efe. ეფე? გამარჯობა. კარგად. თქვენ როგორ ხართ? Sağ ol ben de. მადლობა, კარგად. სერქანს ვურეკავდი და არ იღებდა. მეგონა ერთად იყავით. Yok yanında არა, ჯერ არ მოსულა, რამე მოხდა? Madem öyle თუ ასე, მაშინ გეტყვი. რადგან ახლახანს გავერთიანდით, გადავწყვიტე ბრანჩი მოვაწყო. გუნდი კარგად უნდა გავიცნო. Ayarladım. Ne dersiniz? თქვენ რას იტყვით? İyi düşünmüşsün. კარგი გადაწყვეტილებაა. Sen de geleceksin. თქვენც ხო მოხვალთ? Tabii ki gelirim. რა თქმა უნდა, მე და სერქანიც იქ ვიქნებით. მე და ლეილა ყველაფერს მოვაგვარებთ. მშვიდობიანი ღამე. მშვიდობიანი ღამე. Hayır sen şimdi მითხარი რომ სიურპრიზია, კარგად მაცვია? Doğru mu არც ვიცი. Onu da bilmiyorum. Yok. არა, არა, რას ამბობ პირილ. ძალიან ლამაზი ხარ. ყველაფერი გიხდება. İyi misin bu arada კარგად sen? ხარ? Hayır finalin ჩემი გაბრაზება ხომ არ გაქვს გეგმაში? inşallah. Hayır, არა, olur mu öyle şey? განა ასე შეიძლება? შენც გაოცებული იქნები ამ ადგილით. Hayır. იმიტომ გეკითხები, რომ მაინტერესებს ისეთ ადგილას მივდივართ, სადაც დრეს-კოდია თუ ნებისმიერს შეუძლია შესვლა. იქნებ რამე ყოველდღიური ჩამეცვა, მინიშნებაც არ მომეცი. იქნებ მითხრა რამე. Yani bilmem. არ ვიცი, არ მგონია ვინმე დაგაკვირდეს რა გაცვია. Ne giyindiğinle çok da მართლა არავინ დაგაკვირდება. Gerçekten stres olan და არანაირი სტრესი. Ben ვრაზლები როცა სამოსს აკვირდებიან, თან საერთო საქმე გვექნება, წყვილებს რომ საერთო ინტერესების სია აქვთ. ეს პირველ ადგილს დაიკავებს ჩვენ სიაში. Vardır ya, işte bu bizim listemizin birinci sırasına girecek. Sevgili ანუ წყვილი? çift. კარგი. İyi. Nereye სად gidiyorsun? მიდიხარ? უკვე მოვედით. Burası? ეს აქაა? Evet. დიახ, ბოულინგი. Bowling. ბოულინგი. Çok iyi yani. მართლა კარგია, არა? Gerçekten mi? არა, ჩვენ. Hayır. Bowling'e mi ბოულინგზე მოვედით? Evet. ხო, ბოულინგზე. ბოულინგი. Burası. ნამდვილად ეს ადგილია? burası. Ayı Kaya. ჰეი, დათვო. კეთილი იყოს. მადლობა ძმაო. Allah bunu მართლა არ მესმის დათვს რატომ ვეძახით? Bilmiş değilim biliyor musun? Yapmıştır bir şey. რამე გააკეთა? Hayır. მართლა იმაზე ვფიქრობ, რომ ბოულინგზე ასეთი ჩაცმულები მოვედით. Şu an biz gerçekten bu halde bowling'e mi geldik seninle? Şu halde bir ჩვენ შემოგვხედე და ნახე, ჩვენ მოვედით ვიღაც დათვთან. მაიძულებ დათვი დავუძახო. ბოულინგზე მოვედით. Buraya bowling'e mi geliyoruz? Niye? მერე რა მოხდა? Bowling. არ მოგწონს ბოულინგი? მიყვარს ბოულინგი. რა შუაში აქვს ჩემი ბოულინგის სიყვარული? ნახე როგორ მაცვია. ფეხსაცმელებში ხედე, აი ამ ხელაქუსლი აქვს. შენი აზრით ამით ვითამაშებ? საიდან უნდა ვიცოდი, ფივილ? ვიფიქრე რომ ეს სპორტია. თანაც აქ კონკურენციაა და ეს გიყვარს. Seversin. Sen düşünme. არ იფიქრო ენგინ. Bundan sonra sen მეტი აღარ იფიქრო. ფირილ, მომისმინე. მინდა ყველაფერი გავაკეთო, რაც სასიამოვნოა. Ve რაც შენ მოგეწონება. aldığın her şeyi de yapmak istiyorum. Ayrıca რა არის ასეთი შენს ტანისამოში? Çuval bile ტომარას რომ giysen sana შეიცვა çok მოგიხდება. Sen çok ძალიან ლამაზი ხარ. მადლობა. Bak. მისმინე? Ayı Kaya აქ დათვი კაიაა და გამაღიზიანებელი სერდათი. ჩემი მეგობრები არიან უნივერსიტეტიდან. Yıllardır მთელი წლები შენზე ვიყავი შეყვარებული. olduğumu biliyorlar. Tabii და რა თქმა უნდა ხუმრობდნენ ამაზე. ფირილ, Hadi izin ver. მომეცი უფლება, რომ თავი წარმოვაჩინო მათთან. İyi hadi gel კარგი, gidelim წავიდეთ შენს მეგობრებთან. Yalnız უბრალოდ ძალიან კარგად ვთამაშობ ბოულინგს და მოვიგებთ. yakarız ortalığı. Ne diyorsun? რას ამბობ? Şimdi onlar. ძალიან კარგია. წავიდეთ. Selam. გამარჯობა. Pırıl tanıyorsun. ფირილს იცნობ. გამარჯობა. სერდარი. Ne haber Metin? საქმე როგორ მიდის ენგინ? Eda. ედა. Selam. გამარჯობა. Konuşalım. ვილაპარაკოთ? რა თქმა უნდა, ვისაუბროთ. Ama önce მაგრამ ჯერ ფილმს වუყუროთ. bir film izleyelim. დავისვენოთ. Keyifli vakit geçirelim. დრო Bu gecenin კარგად tadını გავატაროთ. çıkaralım. Hem sen de შენც iyi კარგად hissedeceksin. გახდები. Hadi biraz მიდი toparlan. თავი ხელში Sonra აიყვანე. konuşacağız, შემდეგ tamam mı? ვისაუბროთ, კარგი? Tamam. კარგი. ეს რა ადგილი აგირჩევია? Yani sana ადრეც ხომ გითხარი, არ მიყვარს ხალხმრავალი ადგილები. Sevmem. Buyurun. Mısır da hazır. ბადიბუტი მზად არის? Yani anlattığın როგორც gibi თქვი, ჩვენი ბადიბუტი patlamış მზად mısırımız არის. hazır. Baş başayız. მარტოები ვართ. Filmi izleyeceğiz. ფილმს ვუყურებთ. Duygulanacağız, ამაღელვებელი იქნება, güleceğiz, ვიცინებ. belki de korkacağız. იქნებ შეგვიშინდეს კიდეც. Ve geriye და დარჩა ერთი რაღაც. bir şey daha. თავი მხარზე უნდა დამადო. O da başını omzuma yaslamak. Tamamlayalım o კარგი, zaman. ასე სჯობს. მეც ასე ვფიქრობ. Hazır mısın? აბა, მზად ხარ? მზად ვარ. Hakan, ჰაქან, filme შეგიძლია ფილმი ჩართო. Alptekin. ალპთეკინ. Ne yapıyorsun? აქ რას აკეთებ? Ha? Ay bu kanepeye ტახტზე წამოწექი ალპთეკინ. Hadi kalk. ადექი. Günlük ყოველდღიური რეჟიმი გაქვს. ძილი, ვარჯიში, წამლები, ადექი. აიდან, არაფრის გაკეთება არ მინდა. Senin canının იმას ვაკეთებთ, რაც მე მინდა და არა შენ. ადექი, ადექი, მივდივართ. წამოდი. მიდი წავიდეთ. სამზარეულოში სასწრაფოდ. İstikamet. Hadi bakayım. ეს რა არის აიდან? მანტებს ერთად მოვამზადებთ. მანტების მომზადება იცი? Yani. დიახ. უფრო სწორი კითხვაა, საერთოდ მომზადება თუ იცის. Küçükken çok ბავშვობაში ბევრს ვამზადებდი, გამახსენდება. და ამ საღამოს მანტები რატომ მოგინდა? Ama senin en მანტები შენი საყვარელი კერძია. ხო, მართალი ხარ. მაგრამ არაფრის გაკეთება არ მინდა აიდან. Hiçbir şey yapmak istemiyorum. მგონია რომ თავს იტყუებ. ერთი წამითაც ვერ ვწყვეტ ფიქრს. Ben bir an bile düşünmeden ზერქანი ვერ დაივიწყებს. Hakan asla unutamaz böyle bir şeyi. Alptekin ალთეკინ, გადავლახავთ ამ დღეებს. გადავლახავთ? Hepsi geçip ყველაფერი გაივლის. Sen de iyi გამოკეთდები. olacaksın. Benim sana ჭირდები. ihtiyacım var. O zaman კარგი, მაშინ მოვამზადოთ ეს მანტები. Hadi bakalım. მოდი, დავიწყოთ. Şimdi biraz un ცოტა ფქვილი დავყაროთ. უბრალოდ ექიმმა არ გაიგოს. ხო იცი რომ აკრძალული მაქვს. Siyez unu. ყველაფერი ხორბლის ფქვილისგან და სოიოს ფარშისგან იქნება, ალთეკინ. Şimdiki ახლა ისევ გამიფუჭე ხასიათი. 40 წლის განმავლობაში პირველად შემოვედი სამზარეულოში. მოდი ალთეკინ. Dolu dolu mu? აი ჯავდე. Beş kaşık koy. სავსე ხუთი კოვზი ჩაყარე. კიდევ ერთი. Yeter mi? ახლა ეყოფა რა? ეყოფა. ახლა ცოტა წყალი დაამატე. Sen bayağı მაიძულებ მარტომ გავაკეთო ყველაფერი. Sen yapacaksın უნდა გააკეთო. Senin bir რამეთი meşgaleye უნდა ihtiyacın დაკავდე. vardı. Evet. კარგია. Şimdi bunu დიახ, yoğuruyoruz ახლა კარგი ცომი güzelce. მოზილე. Mm. Harika. ძალიან გემრიელია, კარგი ხელი გაქვს. ორივეს. ძალიან გემრიელი გამოვიდა, ძალიან. Afiyet olsun. მიერთვი. სოიას ფარში ჩვეულებრივისგან არ განსხვავდება. Aydan Hanım. კიდევ რა შესაძლებლობები გვაქვს ქალბატონო აიდან? Böyle, ha? Belki yine იქნებ კიდევ ერთად მოვამზადოთ. მოვამზადოთ. Bir de კიდევ მინდა რომ seninle bir სადმე akşam ერთად ვივახშმოთ. dışarıda yemeğe çıkmak isterim. Ne dersin? რა იტყვი? Ben de çok მეც isterim. ძალიან მინდა ალთეკინ, ძალიან. Ben de. Alo. აიდან, აქ მარილი არ ყოფნის? რას ფიქრობ? Bundan sonra tuz მარილს აღარ გამოვიყენებთ. yok. Alış buna. მიეჩვიე. Beğendin mi? მოგეწონა ფილმი? კარგი იქნებოდა ფილმივით აპარატი რომ მქონდეს. იღებს და ცუდ მოგონებას გაშორებს. Sen. შენ? İster miydin მოგინდა რომ ცუდი მოგონებები მოიშორო? ჩემი არა, შენი. Senin kötü anılarını sildirmek მოგონებას ცუდი მოგონებისგან გაგიწმინდებდი. Olsun. იყოს. Ben kadere ბედის inanırım. მჯერა. Yani her şeyin ყველაფერს bir sebebi თავისი var. მიზეზი აქვს. Ölümün de, სიკვდილს, acının da, ტკივილს, aşkın da. სიყვარულს. Hepsi sana ყველაფერი ders vermek იმისთვისაა, რომ ცხოვრება ვისწავლოთ. Evet. მართალია. Sen bana შენ მასწავლე ისეთი რამ, რასაც ვერასდროს გავაკონტროლებ. Nasıl? როგორ? პირველივე დღიდან ვერაფერს ვაკონტროლებ, რაც შენ გიკავშირდება. ilgili hiçbir şey elimde. ჩემი თავის გარდა. Benim dışında. Serkan სერკან ბოლათ, Sen benim hayatıma ჩემ yeni ცხოვრებაში ახლა ხაზს გამოჩდი. Ama bakalım ვნახოთ sen რას neler მასწავლი. öğreteceksin. Nasıl bir hayat ვნახოთ რა dersi ცხოვრებისეულ გამოცდილებას შემძენ. Konuşalım mı ვისაუბროთ? artık? Ne konuşacaksın რისი თქმა benimle? გინდოდა? Şimdi ახლა არა. Peki. კარგი, Şimdi değil. ახლა არა. Hadi. წავიდეთ. მოგესალმებით ბატონო სერქან. რა მოგემზადოთ, ჩაი თუ ყავა? არაფერი, მარტო ყოფნა მინდა. Yalnız kalmak istiyorum. Peki. კარგი. მაგიდასთან ცოტა ფრთხილად იყავით. გაბზარულია. ხელი არ გაიჭრათ. იმ Küçük პატარა გოგონას. ედა ერქვა. მხოლოდ ზედაპირულად, მაგრამ დამნაშავეა ჩემი მშობლების სიკვდილში. Dolaylı yoldan da olsa onun bir payı var. O yüzden asla ამიტომ არასდროს ვაპატიებ. Yani elbette ხომ იცი რომ ერთხელ სიმართლის მოყოლა მოგიწევს? Eda, ედა ამას ხომ იმსახურებს? სერქან, რა მოხდა სერქან? კარგად ხარ? ხილი გაიჭერი, მოდი ვნახო. დედა, შეგიძლია წახვიდე. სერქან, ასე ნუ აკეთებ, ძალიან მაბრაზებ. დედა, შეგიძლია წახვიდე. ასე როგორ დაგტოვო? სეიფი. სეიფი რა გვინდა? სეიფი სწრაფად. ხომ გითხარით რომ ფრთხილად ყოფილიყავით? დამსინეთ. ეს რა არის? ძალიან გაიჭრა? კარგი, ახლა შევახვევ. ჭრილობა ღრმა არ არის.